ჩვენ წინ არის გაუმჯობესებული კონსტრუქციის სვანური ღუმელი. ეს ჩვეულებრივი სვანური ღუმელების სავით ორკამერიანია. პირველი კამერა არის წვის კამერა. წვის კამერაში წვის კამერა აგურებით არის ამოფენილი და გვერდზე არის ფურნაკი. Ну, агрецодебел духалка. Мишнелოვანი არის ამ წვის კამერისა და ამ духалკის სახურურების კონსტრუქცია, რომელიც ჩვეულებრივ მაგათად ჩვეულებრივ კიდე ხესა და არიწვის. მოგახსენებათ, რომ ეს ერთი დიასახლისების და ჩვენთვის წვის კამერის კარის გამოსაღებად აუცილებლად უნდა ეხმარონ ხოლმე ნაჭერი. Biz kamerayı koş, arı sanatçı koti, sanatçı koti. Romeli sebe, ay, kamuoyu cebala da da seki, nasıl kadar kırış? Ağır arıs, es arıs, saç vartılış kamuşa gibi, ho. Am Rumes aks haeris tsxel haeris gadamtveli romlis gamoçevita ese igi namtriairebi pidapir sakvamle milshi moxtebia kholo miçevis shemdeg uke teli gumelis gashemo trialeben gumelis sakvamle mili aris 150 milimetriani რომ ნორმალურად იყოს წვის პროდუქტები, ანუ ბოლი გასული. გვერდზე უკეთია აგერ ორი ცალი მარჯვენა და მარცხნივ სახელურები. აღსანიშნავია ამ ღუმელის დიდი დაძებით ჩვისება, რომ რახან წვის კამერაში არის წვის კამერა არის ცეცხლგამძლე აგურებით ამოფენილი, აქედან გამომდინარე იქ წვის კამერაში მაღალი ტემპერატურა ვითარდება და შეშა სრულად იწვის და ბოლი ფაქტურად არ ჩანს ხოლმე, რახან სრული წვა მიმდინარეობს. ეს ასევე ეკონომიურობასაც მნიშვნელოვანია. Ну, როგორც უყურებთ წვის კამერისა, წვის კამერა და დუხოვკაზე არის გერმანული წარმოების ცეცხლგამძლე შუშები, რაც ვიზუალურადაც კარგად გამოიყურება და ასევე მნიშვნელოვანი არის ესე იგი, რომ სითბოსაც მეც გამოცემს შენობაში. ეს ღუმელი თავისუფლად ათფობს 100 კვადრატ ფართობს რა. ხო. ესეთი ის არის. ზედაპირი დამზადებული არის 5 ან 6 მმ სისქის ფურცლისაგან. აღსანიშნავია, რომ მთელი ღუმელი არის შეღებილი 1000 გრადუსამდე მომქმედი შავი ან სხვა ფერის სახეღებავით, რაც ოჯახის შემთხვევაში ვიზუალურად კარგად გამოიყურება. ესე იგი, ჰაერის რეგულირებისათვის ამ ღუმელს აქვს ჰაერის მიწურების რეგულირების ორი სისტემა აქვს, აი ეს ერთი არის და ეს მეორე არის. ამათი გამოწევითა, ამითი გამოწევი და წვის კამერაში ჰაერი სნაკადი ძლიერდება. პირველი გამოიწევა, როცა ანთება უნდა და მეორე კიდე, როდესაც საჭირო არის უფრო მეტ ძლიერი ალის მიწოდება. საღამოს, როდესაც უკვე ანუ უკვე აღარ გვინდა იმდენი სიცხეს მიღება, ეს ორივე სარეგულირო სახელურები მიიწევა და ღუმელი გარანგზობს უკვე დაბალ ტემპერატურაზე წვას. აღსანიშნავია, რომ როდესაც თუ დამკვეთი სურვილი და მიხედვით ამ ღუმელს საკვამლე მილთან გაუკეთებთ ჩვენ ჩამკეთ ფარსა, ამ შემთხვევაში ღუმელი გადადის წვის პიროლიზურ რეჟიმზე. აი, გამოწვეთ ახლა ისა. აი. რომლის დროსაც ის ძალიან ხანგრძლივი პერიოდით
იწყებს მუშაობას და დილას უკვე ისევ დაზიან ნაკვერცხლებით დაგხვდებათ. ჩვენ შეთქვე შეგვიძლიათ მოგმართოთ ტელეფონზე 599 15 27 05.